კაცი. 2025 წლის 22 აგვისტოს მე დავდე ჩემი პირველი ფრენქი ტაქსისტებზე. ამ ვიდეომ მილიონობით ნახვა დააგროვა და ხალხს ძალიან მოეწონა. ამის შემდეგ გადავწყვიტე ყოველი ფრენქი უფრო და უფრო გავართულო. ხალხს უყვარს იმის ყურება, რისი გაკეთებაც ყველას არ შეუძლია. მეორე ფრენქი, მესამე ფრენქი. დღეს ამ ვიდეოს მთელი საქართველო უყურებს. მივაღწიე იმ ზღვარს, სადაც ყველაზე თავზე ხელაღებულ იუთუბერად მთვლიან. ნომერ პირველი სტრიმერი აკება, მთავარი მაფიოზი G2G, თავზე ხელაღებული ქსენსუსა და ბატონი ტატო The Goat ბაციკაძე იბრძოლება. ყველა მიწერდა გაფრენქე კურიერები და აი დადგა კურიერების დროც. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უკანასკნელი ამ სტილის ფრენქი, რომელსაც ვიღებ. მაგრამ თუ ეს ვიდეო ავა 20,000 ლაიქზე, პირობას გაძლევთ. გადავიღებ კიდე ერთს, რომელიც მართლაც ფინალური და ყველაზე გიჟური იქნება. ფრენქი, რომლის შემდეგაც შეიძლება მეც შემექმნას პრობლემები. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ფრენქს ისევ და ისევ. მე სერგო ანდრია და გამოვიძახებთ კურიერებს. ძალიან ბევრი მთა გავდით მსგავს ვიდეოზე და დღეს შემოგთავაზებთ, ვნახოთ, იმედია მოგეწონებათ. არ ვიცი როგორი გამოვა. ეხა ვიწყებთ გადაღებას. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ. ჩემი არხის გენერალური სპონსორი არის ამბასადორი ბეთი. მადლობა რომ მეხმარება ვიდეოების გადაღებაში. გაუმარჯოს. აუ, მურად მოდი რა, ისა ხელები მტკივა, მოდი. აი აქ ჩავდოთ. რული გავიწყე. აჰა. არა. სულ ცოტა. ის კაცი და შენ რა ვიღ. დაისა ფული მოგვცა. ფული მოგვცა, ფული. ნაღდი მეგონა. ნაღდია ძმა. ერთ წუთი რო დამეხმარო რა კაცურად რა. ეს ჩამადებინო რა. ხელი მტკივა და ვერ ვაღებ რა და პროსტა ჩუმად არაფერი არ თქვა, კაი? ოხ, რა ჭირს? არაფერი არ თქვა, არაფერი. აი, არ თქვა. ა მოდი, მოდი, ერთ წუთი. ძმა. ვიდეოს ვიღებ, ძმი, ზღვადაო. მოდი, მოდი, ჩანი ჩო. აგერ იქ. შენ, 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 შენ. ეს არის? რა ეს იღებთ რა? ჰა? ჰა? იღებთ ხო? გიყურებ ხოლმე ძმა რა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. შემოძმა მოდი. აუ, ოდნავ მე ეს მოდავ ხელები მტკივა, გეხვეწები დაეხმარე რა. ამას დავდებ. აი იქედან ძმა. აი. შენ გავ ხელი. ხო, მაგრამ ცოდოა კაცი. ოი. შენი ვიდეოები ნახე. რა ჯიგარია, როდის თქვა? გაუმარჯოს ძმა. აუ ერთი ძმა მოდი დაეხმარე რა. აი იქ რო გაი მოგვა? ხო, აი ცოტა იქ მიგვეწევ რა. დაიცა, დაიცა. ჰა? არაფერი, შემადებინე რა. ხო, ხო. გაწიე მაშინ. დაიცა, გავცი. ბიჭო, რო გამომიღეს. იქ წამოვა. Upgrader-ი არის CS:GO სკინების საიტი, სადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი XENSUS და მიიღოთ 5% დეპოზიტზე. რა თქმა უნდა, თუ მაინც და მაინც ამ საიტს იყენებთ, ჩემი პრომოკოდიც გამოიყენეთ, თქვენთვისაც კარგია, ჩემთვისაც კარგია. ლინკი არის აღწერაში, ჩემი ლინკით თუ გადახვალთ და გამოიყენებთ პრომოკოდს, 5% დეპოზიტზე დაგემატებათ. ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას. ეხლა კიდე ჩაუჯექით ფრენკს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცეები გელოდებათ. всё, კაია, კაია. კიდე მოკლეა? კიდე მოკლეა? всё, კაია. всё, რამდენი უნდა მოგცე? აქედან ლიფტ კოდი უნდა ისე? დაიცადე. კი, კი, აგერ მოქვს. რო გადმოგირიცხო შეიძლება, ხო? კი, რა კაცი? რა ცუდად ძმობას გავი. შიშისგან იმედი როდის წავიდეს მე ცვლი მეც რამე ჩემი მინდა რომ არ იმჩნევდა საღო. ვითომ არ იმჩნევდი. არ შეიმჩნია რომ ვითომ ანუ ხო დაამუღამე რომ უეჭველი ტრუპიაო. კი, დაახლოებით ტრუპი იქნებოდა ხო? ხო რა და ვითომ ანუ ვერ მივხვდი ხო? ძალიან მაგარი ხარ შენ ძმობას ვისვამ. ჩემ ვიდეოები არ გაქვს ნანახი კი, რაღაცა, კი, ვერ ვიცანი თავიდან. მე თავიდან ვერ გიდი, ეხლა უფრო დაგამუღამე. სო ჯიგარი. აი, რავი, ოქრო ადამიანი ხარ ხო, ძალიან კაი კაცი. უკაცრავად, შეგიძლია დამეხმაროთ, რომ ჩამადებინოთ რა. რა. არა, ტაქსაოთ მონაცვლეებით ვართ. რანაირად ტაქსაოთ? მონაცვლეობით ვართ მე და ეს რა. იმას ძინავს, მე ვმუშაობ. გაკოჭილი რატოა? ეგრე უფრო კომფორტულად არის. არ არის კომფორტულად? არა, მართლა კომფორტულად არის თვითონ მითხრა. ჰა? არაფერი, მონაცვლეობით ვმუშაობ, ტაქსაობთ. ნანს მაკნა. ვიდეოს ვიღებთ. აი კამერა. ისე ყოჩახ, რომ გულგრილად არ დატოვეთ და არ წახვედ. ხელი რომ დავადე თბილი იყო და მივხვდი რომ არ იყო მკვდარი. რო გამაღებ, პროსტო ვერ ვიჭერ, თითებს ვერ უჭერ, გაიგე? პროსტო მე ქვემოდან მოქაჩე, პროსტო ჩუმად, მისმინე. არაფერი არ თქო, ვითომც არაფერი რა. მოდი, ჩამადებინე. ხელი მოკიდე, შენი ანაბეჭდები რო დავტოვოთ ამას რა. ჯიგარი ხარ, всё. ძალიან დიდი მადლობა. ნელ, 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 всё. კაი, კაი. კაი, ძმი, მოდი, მოდი. ვღანდაობთ, ვიღებთ აგერ რა კამერა. ხო, კარგად არის. კი, კარგად. მივხვდი რომ ვღადაობ თუ? ხო, როგორ არ. როდის მივხვდი? იცარი როგორ იცი. აუ ბიჭო, შენ რა ვქნა მე აღარ მივიღო მონაწილეობა? არა. ჯიგარი ხარ, მადლობა ძმი. გამარჯოს. მოდი. ეს არის? შეგიძლია დამეხმარო გამაცდე ძმაო. აი ცოტა. აი იქ რომ მიდგე. არაფერი ძმო. ჰა? არა, ცუდად არის, ცუდად არის. ნანს გაკრა. ცუდად არის. კიდე ეს მინდა ჩემ. აუ, ცუდად. შენს რო დაიწყეს იცი ჩავი. ნახე უკან ხო რა და. ნახე ნანს გაკრა. რა ქვია? გიორგი. გიო ჩემი ძმა. არა ის იცანი იყურებ. მიცანი? მაგრამ უცბად ხა ვერ მიცანი რო იძახებ. და ის ეხა უყურე, რო გავაღე მაშინ მიცანი თუ ბოლოს კი, არა გიყურებ. მიცანი და მაინც ნერვიულე. ხო არა ხა ხო ვერ მიცანი. მოდი, მოდი. ეს ჩვენია. კი. მეორე კურიერი მოდის, მოდი ჩვენთან ერთად გინდა იყავი. აი, კი ბატონო. იღებს მონაწილეობას. აქ ვარ, გამარჯობა. ხო, ეგ არის. აუ. შეგიძლია დამეხმარო? არა, არა, ერთ წუთი, ვიდეოს ვიღებთ, ამ. ნუ იცი ხარ. ვიდეოს ვიღებთ, მოდი. ვიდეოს ვიღებ, იუთუბერი ვარ, მოდი ძმაო, მოდი. ხო, ხო, მოდი. მოდი, მოდი, მეც კურიერი ვარ, ძმაო. რა იფიქრე გეხვეწები მითხარი რა? რა მე უნდათ რომ შემომტენონ რა, რაღაცა დანაშაულია, თან მათ სიუარზე ხელს მოვკითებდი და გამომაცურებოდა. ნათთურები დაეტყობოდა რა ეს ანაბეჭდები და რამდენი იფიქრა ისევ ეგრევე მოვწვი რა. თავიდან რო შემოვედი ეგრევე რომ მოდი მიგვაწევინა. ეს რო დავინახე ვის ეჭირეს თუ გინდათ თუ რაღაც ხო არა. მეთქი ამხელა კაცია და ჩემი მეხმარება რა თუნდა ეგრევე ვიფიქრე. მერე ბიჭო კარები მანამდე მოვკეტე გაიგე და მაგ მომენტში შენ უკვე გასვლა რო გინდა და კარი დაკეტილია და ვაფშე დაიზმენდი, ხო? კი, ძალიან. ძალიან დიდი ბოდიში რა, ჯიგარი ხარ. ამაღამ აღარ დამეძინა, კარგად ვიმუშავებ. ძალიან ბევრ შეკვეთას გავაკეთე. ეხა იმდენს მოგცემ სახლში წახვალ დღეს, არ ნერვიულო მაგაზე. სავოზო, რავი რა გითხრა ჩემ. თან იქ რო დავაწექი რა, იქ მოდი, მეთქი რა, ის იარაღი მეგონა და მეთქი აქ სადარბაზოში ეგრევე არ დამიშვან რა. ეხლა უკვე სასიამოვნო. პრობლემა ხო არაა ვიდეოს დატანა? არა. ოქრო, ძალიან დიდი მადლობა, ჯიგარი ხარ რა. პროსტა აი ჩანთა რო ჩამადებინო. პროსტა არაფერი არ თქვა ვაფშე რა, ვითომ არაფერი არ არა გაიგე. ვიცი, იუთუბერი ის არის რა. ტრანკილო. ჯიგარი ხარ. გამომწერი. მადლობა ძალიან დიდი. აუ ძმი, ერთი წუთი შეგიძლია დამეხმარო კაცურად რა. ხო, აუ ავხდი პროსტა ჩუმად რა, არაფერი არ თქვათ. კაცურად. რა ხდება? არაფერი, არაფერი. კაი, პრენკი არის რა. შეგშინდათ? წამ. კარგად. აი ესე აქ ის პოინტში ვერავინ ჩააწვენდა, ამიტომ ჯიგარი ხარ, ჯიგარი. აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში გადავიღო თუ არა ესეთი ფრენქი, იმიტომ რომ მე რაღაცნაირად ხალისი მეკარგება, არ ვიცი რატომ, მაგრამ მეკარგება უკვე ხალისი. თქვენს პონტში ვიღებ ეხა ამასაც, იმიტომ რომ ძალიან მოგწონთ და ყველა მიწერთ, თან ძალიან ბევრ ლაიქზე ავიდა ბოლო ფრენქი და დანაპირებს ვასრულებ რა, ასე რომ, რავი, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ჩაუჯექით რა. ხელი ექს მაგას ნატკენ ხო რა? დავარჩო, დავარჩო. ვერ აბა სად გამოვა? დაიცა ეს. აი პროსტა. ეს შენ გადი იქ. სო. სო, კაია, კაია. არა ეს გამოფრქვევ. ამას არაფერს ეს. არა, ესე. სო. დაიცა. მე გარ. თუ რა? კი, სო. სო, გამოუშვი კაცი, ეგ არის. არაფერი არ არის კაცი, არ დაიცა მინა. დაიცა ერთ წუთი, არ წახვირე. მომისმენ ერთ წუთი. ხო დაიცა. ხუმრობთ, ხუმრობ, ვიდეოს ვიღებ, ზვავ, დედას განს. ღმერთს გექცე ვიდეოს ვიღებ, დაიცა. სახოჭა. დაიცა. მე არაფერი არ მიახე. ჩაგეხვდა მოდი. მე მაპატიე რა, რო გამაღე. პროსტა არაფერი არ თქვა რა. ვითომ არაფერი, კაი? რა ხდება? არა, არაფერი. გაუბედურება რა რა ვთქვა ხო? ეს? ხო. ისაა, სძინავს. რა სძინავს, გიჟი ხო არა ხარ შენ ახლა? სძინავს. რაღაცა კამერით იღებ და რაღაცა მქონია. ხო. გიჟი ხარ ბიჭო, რას ამბობ ბიჭო. ის მომეტვინა რომ რაღაც ხუმრობა არ იყო ძმაო, გასკვანჯული იყავი იმით. მართლა? საღო, ჯიგარი ხარ, მადლობა. ბიჭებო, რო დამეხმაროთ, შეგიძლიათ ერთი წუთი? კაი. ერთი წუთი. ამან გიცნო. აა, კაი. დაინახეთ კამერა რომ მოდიოდი? რო დამეხმაროთ რა კაცურად რა. აა. აი რა, ითამაშეთ მაინც რა. მოდი ვითამაშოთ, გავაგრძელოთ. არა. მოდი ვითამაშოთ, არ უნდა გეტყვა და. მოდი რა ვქნათ, იცი? ეხა ანუ მაყურებელი კი ხედავს, მაგრამ დასაწყისში ჩავსვავთ ამ კადრს რა, რა ქენით, იცი? რო გავაღებ რა, ერთი ერთ მხარეს გაიქცეს, ერთი მეორე მხარეს, ერთი მესამე მხარეს. და დასაწყისში ჩავსვავ, მაგრამ ეხა კი ხედავთ რაც მოხდა, ბიჭებმა მიცნეს რა და მზად ხართ, всё. სად ერთ წამს საით გადავდო? შენ იქით? მე აქ, შენ მე იქით, შენ იქით, შენ იქით, შენ იქით. ვა, ეს რა არის, ეს რაღაცა ეს. მოკლედ, აი ეს რო ჩამადებინე. რა, აი ეს ჩანთა რომ მშვიდობა. ამან დამცინა ეხა. ა? დამცინა ამან და ეს ვინ სძინავს, სძინავს უფროსო. არა, არა, სძინავს, ეგრე სძინავს. აბა როგორ? არა, ეს ბომბაც რო აფეთქო სძინავს, ვერ გააღვიძებ. ეს იმიტომ აკვირა რომ პოლიციას ცივა არ ხომ. უთხარ. ოღონდ პოლიციას არ უთხოვს? კაი, ღადაობთ ხო ეხა? კი, ვღადაობთ კაცო, ჩადეთ ჩანთა და. ხუმრობაა უბრალოდ. ჩანთა ჩადეთ და. გამოიყვანე ბიჭო, არ გაიგუდოს თო. არა, კაცო, გაგუდულია უკვე. გამოგვადგება ესე. კი, ესე კი, ძმა. კი, ნაცვალე გაიხარე, კი. არ კი ჩემი ძმა. საღოლს. ეს რო იცოდეთ ის ვაფშე უცხო კაცი იყო. აა, პროსტა მოვიდა, არ გითქვამს? შენ ძმობას. ამ სიცხეში ცოტა. კონდიციონერი ეგ ჩართული. გაიხარეთ, მადლობა. ყურადღება გამოიჩინე. რა ყურადღება კაცო რა. ისა რომ აი ეგრე არ დატოვე, ხო, კაი იყო. არ რას ამბობ რა უნდა დავტოვო რა. მათმა მინდა რომ გამაწევინო პატარაზე ძმაო. გამარჯობა. გამარჯობა. პატარაზე რომ გამაწევინო, აგი არ. აუ, აუ, დაიცა, აუ, დაიცა. რას აკეთებ? ეს რა არის? არაფერი დაიცა, ძმაო. დაიცა, ძინავს, უყურე. რა ძინავს ჩემი? ნანა სკოფინო. ძინავს, ძინავს. აი, ხო აი ძინავს, შეხედე. ნანა ძინავს რა. არაფერი ძმაო, არაფერი. ნახე, მოდი, მოდი გავწიოთ ძმაო. დაიცა, ნახე. ნანა სკოფინო. არაფერი რა, მოდი. რა ჭირს და? ნანა სკოფინო. ძინავს, ძმა, ვაქევოსება ძილი პროსტა რა. არა, საბანია, საბანი არ გვაქვს და ცივა ეხლა, ძმაო, არ გვინდა არა. აი ჯიგარი კაცი. საღოლო. ვიდეოს ხედა. საღოლო, საღოლო. იმერვიულე ძმაო. ნახე, მაგარი ერთი კამერა. ჩართი, ჩართი, თორე ძალიან წყის ხელს რო არ იყავენ ძმაო, არ მეორე კამერა. დაბნეულები რო არიან ხელს აღარ. მესამე კამერა. ეს კარგადაა აი ტოქში რა. გული გამისწა მეთქი რა ხდება. საღოლო, ძალიან ძალიან დიდი. ეგრევე დაიწყო მოხსნა რაღაც დახმარება, რო გაიცინა დაამუღამე? ბოლოს მივხვდი კი, არა თავიდანვე რაღაც ეჭვებში იყავი ალბათ ხო? ძალიან დიდი მადლობა რა. ხალხო, მოკლედ, აი ამ ოქრო ადამიანი დავამთავროთ ეს ვიდეო რა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, საღოლს ძმაო შენც. ძალიან დიდი მადლობა, ოქრო კაცი ხარ. სერგო, მოდი. სერგოს ძალიან დიდი მადლობა, ჩემი სიყვარული კაცი. იმენა, მართლა სერგო ჰართ, ბრატ. აი იმენა, გული კი არ დაუხატოთ. ტრუ სერგო, ტრუ ჰართ. არა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ძმა, ოქრო ხარ რა. გამოიწერეთ არ.